opozițiuri partii, liderisa da ertertii telecompanii, helmzvanelis, paruli, satelefonul, ceanățării, sacnea trulia. Pe cât covim care vizi cer Arda Usant. Arda Usant, Arda Urechi, Arda Usant, Arda Interese Blog, Arda Jurnaliste Bisa. Hadi Arda Usant, Muzie Baza Sauvari, Arda Usant, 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 რომ დამნაშავის პოვნა გართულდება. Მოყვარულებსაც, აი ყველა სპეკტაკლებსაც კი შეუძლიათ მოისმინონ და ეს არ არის ეს დიდი ეჭვები არის რომ მასვე მანვე გაავრცელა ეს პრინციპი და მას შეეძლო ყველაზე იოლად საკუთარი ჩანასაუბრების გავრცელება. ხელისუფლება დგას ამ ყველაფრის უკან. რატომ ფიქრობს ადრესატი რომ ეს ხელისუფლების ნახელავია? გამოქვეყნებული ეს ყველაფერი იქნა მყისიერად რეპორტიორის მიერ რომელიც არის სახელისუფლებო მედია ამჯერად უკვე მეორე სახელმწიფო მედია ტელეკომპანია იმედი ავრცელებს სულ ჩანაწერს ჩემი და პაატა ბურჭულაძის ფარული მიყურადების. გვიანში დღეს ერთმანეთის პირისპირ ქართული ოცნება და ბურჭულაძის სახელმწიფო ხალხისთვის. ივანიშვილის პრესკონფერენციის მთავარი აქცენტი, ისევ რესპუბლიკელები, ისევ პარლამენტის თავმჯდომარე. აბსოლუტური სიცილია, რომ რესპუბლიკური პარტია უნდა გამხდარიყო ძირითადი ძალა და ოსმაშვილი პრემიერ-მინისტრი. გარიბაშვილმა მას ყველა ბრძოლა მოუგო, ესე ვთქვათ. არაერთხელ ყოფილვარ იმ შეხვედრებზე ვიძინა ივანიშვილთან, სადაც პარტიას ის ესაუბრებოდა სწორედ პრემიერ-მინისტრობაზე, დავით უსუფაშვილის. დვიანში დღეს, რითი ხსნის კოალიციის ყოფილი წევრი პარტია მათ დღის წესრიგში იყოფნას. Ოცი საათია რვიანი ეთერში საღამომშვიდობისა. ჩვენი პირველი სტუმარი დავით ბერძენიშვილი, ბათუმიდან უსუფაშვილი, რესპუბლიკელები, აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნების სიის პირველი ნომერი ამ პოლიტიკური გაერთიანებიდან. საღამომშვიდობისა ბატონ დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე დეტალებზე გადავალთ, მე მინდა ზოგადი შეფასება კითხოთ, ვითხოვოთ თქვენგან. Რას უკავშირებთ თქვენი პარტიის ასეთ აქტუალიზაციას ბიძინა ივანიშვილის ნარატივში? მოგესალმებით, მოესალმები მაყურებელს. უფასო პოლიტიკური რეკლამა გაგიორმაგა, გაგვისამაგა ბატონმა ივანიშვილმა. როგორც ჩანს, მან ჩათვალა, რომ რაკი აქვს ჭარბი ნდობა, მას ასე გონია. ამიტომ მას დაუჯერებენ ისეთ ყვილებსაც კი, რომელიც ძალიან მარტივი უარსაყოფია. ცამდე მართალივად რესპუბლიკელები, ცამდე მტყვანია ივანიშვილი. ერთ მხარეს არის ივანიშვილი თავისი ტყვილებით, როგორც ჩანს მან ჩათვალა, რომ გებელსი ჭკვიანი კაცი იყო და იმხელა ტყვილი უნდა თქვა, დაგიჟერონ, რომ სიმართლეა, თორე ამხელა ტყვილს ხო არ იტყოდაო, წააგო გებელსმა და საერთოდ სიცრუის მანქანა აგებს. ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც ჩვენთან ერთად სააკაშვილის ავტორიტარული რეჟიმი, მისი სიცრუის და რეპრესიის მანქანა და ამარცხა 2012-ში თავად გახდა სიცრუის მანქანის არა მარტო მძევალი, არამედ მისი შემოქმედიც. ძალიან ცუდია ეს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილს მართლა ჭარბი ნდობა კი არა აქვს. ორჯერ ორი შვიდიაო, რო ამბობს, არა, არა, ცხრა არიო, კი არ დაუდასტურებ. უამრავი ადამიანია, ვინც იცის, რომ ბიძინა ივანიშვილმა რესპუბლიკურ პარტიას, არა ერთ-ერთში დათო უსუფაშვილს, არამედ რესპუბლიკურ პარტიას, მის ხელმძღვანელებს შემოფთავაზა დავით უსუფაშვილის პრემიერობა. ეს მოხდა 2015 წლის 22 თებერვალს პირველად, როდესაც მე და დათო უსუფაშვილს დაგვირეკა დილით ადრე. იმ დღეს ჩვენ მქონდა ეროვნული კომიტეტის სხდომა კაჭრეთში და იმ სხდომაზე ჩვენ განვიხილავდით ვარიანტს, რომ მიგვეღო გადაწყვეტილება, რომ რესპუბლიკური პარტია არჩევნებისთვის მოემზადებოდა დამოუკიდებლად. ეს ხდებოდა 2015 წლის 22 თებერვალს. დილით ადრე დაამთხვია, დაემთხვა, თუ როგორც იყო, ივანიშვილმა ფთხოვა შეხვედრა და მე და დათო უსუფაშვილი ეყავით მასთან შეხვედრას. სანამ ძირითად სათქმელს გეტყოდეთ ამ შეხვედრაზე, რაც მოხდა, მანამდე გეტყვით, რომ თვითმართველობის არჩევნების დროს და შემდეგ ქართულ ოცნებასა და რესპუბლიკურ პარტიას შორის
ჩვენ სადა მაშინ დელ პრემიერს ღარიბაშვილს შორის ურთიერთობა ძალიან დაიზაბა. Კოალიციაში პირველი ღრმა კრიზისი სწორედ მაშინ იყო. Ამას მოყვა შედეგად ის, რომ რესპუბლიკური პარტია გამოვიდა ინიციატივით ჯერ დახურულ ფორმატში, მერე საჯაროთაც, რომ ის კოალიცია, რომელიც შექმნა ბიძინა ივანიშვილმა, მოვიდა დრო, რომ გარდაქმნილიყო ევროპულ კოალიციად, ანუ პასუხისმგებლობები. აი, ბატონ დავით, აი აქ მაქვს ერთი შეკითხვა. Da, ერთი შეკითხვა. Აი აქვე მინდა დავაზუსტო თქვენთან რამდენიმე ინტერვიუ წავიკითხე დღის განმავლობაში. Ერთი თემა მაინტერესებს. თქვენ იყავით ამ პროცესში ინიციატორები შეთავაზების, რომ ის დაბრუნებულიყო ხელისუფლებაში პრემიერად, ან დაბრუნებულიყო რაიმე ფორმატში, რომ არაფორმალური მართველობის პრობლემა მოგეხსნათ იმ შემთხვევაში, თუ კი დავით უსუფაშვილი დათანხმდებოდა პრემიერობას. Შეიძლება რომ ეს დაგვიზუსტოთ მეტად? Diah. Diah, დაგიზუსტებთ მე მოყვები ქრონოლოგიურად, მე მგონი მნიშვნელოვანია ივანიშვილის აი ამ ტყუილების კასკადის მერე ჩვენმა საზოგადოებამ გაიგო სიმართლე რა ხდებოდა. Მე აქ კი არ მოუხვები ივანიშვილმა როდის რა იჭორავა არაპოლიტიკურ თემებზე, რა ანტიდემოკრატიული აზრები გამოთქვა, ეს არ არის საინტერესო. Da, ეს არის პირადი საუბრები. Მე ვსაუბრობ იმაზე, რისი დამახინჯებაც პოლიტიკურ თემებში დააპირა ბიძინა ივანიშვილმა. Ასე რომ, თვითმართველობის არჩევნების შემდეგ ეს პოლიტიკური კრიზისი ღრმავდებოდა. Ჩვენ 2014 წლის 26 ოქტომბერს გამოვაქვეყნეთ რესპუბლიკური პარტიის განცხადება, სადაც პირდაპირ შავი თეთრზე წერდით, რომ ჩვენ მოვითხოვთ ხელისუფლების დეპერსონალიზაციას და ინსტიტუციონალიზაციას ჩვენს რესპუბლიკურ ენაზე. აი ეს ტერმინები, ამ ტერმინებით აღწერეთ ის ვითარება, რაც იქ იყო. Ამას მერე შედეგად მოყვა რამდენიმე დღეში კაბელების საქმის გამო თავისუფალ დემოკრატებთან პოლიტიკური კრიზისი კოალიციაში. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარემ ხათუნა სამნიძემ პოლიცაბჭოს ხდომის დამთავრებისთანავე თქვა, რომ ჩვენ წინააღმდეგი ვართ არაფორმალური მართველობის, აი ამ სიტყვებით, ამის ჩანაწერები არსებობს, ეს გავიდა ტელეეთერში, რომ ჩვენ ინსტიტუციონალიზაციის და დეპერსონალიზაციის მომხრეები ვართ. Da, ივანიშვილს იმ პოლიცაბჭოზე მან უთხა პირველად ხვდები და ალბათ უკანასკნელადო, იმიტომ რომ ვერ წარმომიდგენია რა სტატუსით უნდა შეხვდეო. Ამის შემდეგ ძალიან გართულდა ვითარებები და ივანიშვილის ინიციატივით 2015 წლის 19 იანვარს პარტია ქართული ოცნების ოფისში შედგა შეხვედრა. Ერთ მხარეს იყო ივანიშვილის მარტო იყო და საერთოდ რესპუბლიკელებთან ის მარტო აწარმოებდა ხოლმე შეხვედრებს. მისი პარტიის ფუნქციონერებს წარმოდგენა არ ჰქონდათ იმ პოლიტიკურ პროცესებზე, რაც მიმდინარეობდა ივანიშვილსა და რესპუბლიკელებს შორის, ძალიან მნიშვნელოვან პოლიტიკურ პროცესებზე. ყველა ასეთი შეხვედრა უარყოფითი შედეგით არ დამთავრებულა, ბევრი პოზიტიური შედეგითაც დამთავრებულა. იქნება და ეს ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, სადაც ჩვენ დავარწმუნეთ ივანიშვილი, რომ ეს საჭირო იყო. მერე ივანიშვილმა დაარწმუნა საპარლამენტო უმრავლესობა და პირველ რიგში მისი პოლიტიკური პარტია, რომელთ აბსოლუტურ უმრავლესობას დეპუტაციისას სიკტილივით არ უნდოდა წვანეზე ხელის მიჭერა და ეხლა ევრო ვიზა ლიბერალიზაციის ზღურზე რო ვართ და უახლოეს ხანებში რო ველით, ეს იმ და სხვა გადაწყვეტილების, მიღებული გადაწყვეტილებების შედეგია. აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ის რომ 50%-იანი ბარიერით აირჩა პირდაპირ მერები და გამგებლები, რომ მაჟორიტარები ირჩევა 50%-იანი ბარიერით, ეს არის რესპუბლიკელების მოთხოვნა მხარდაჭერილი ივანიშვილის მიერ, თორე არც ეს არ უნდოდა ქართული ოცნების დეპუტაციას. მაგრამ ქართული ოცნების დეპუტაცია მისი ფრაქციის თავმჯდომარის ჩათვლით საერთოდ არ იყო საქმის კურსში, ისინი არ იყვნენ გადაწყვეტილების მიმღებნი. მათ პირდაპირი კონტაქტის საშუალებაც კი არ ჰქონდათ ივანიშვილთან. ეხლა მიუბრუნდეთ 2015 წლის 19 იანვარს. ერთ მხარეს იყო ივანიშვილი, მეორე მხარეს ვიყავით პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, ფრაქციის თავმჯდომარე პოლიტიკური მდივანი დავით ბერძენიშვილი და კომიტეტის თავმჯდომარე მაშინ გიგლა აგულაშვილი და მაშინ არ ქონდა
rame sa parlamentul, an samta robota, unde oba deputatii tinatin hidașe. Zalia nici am hotari, ho sa ubris mere, vizina Ioanișului, mitoră manda ina harob, ce nu ar ce cruli da ertiani gundi, ram deni da apira ce mta șe moteva, im deni upasuhati na hidașe. Mem aș gave cum rechideți. Vizina srob, e clatina, schimbot sunt harmara, ce mți harzeki arăt. Pirveli ve dgheebidan mokolebuli. Oriata se trezis octombridan. Bizina Ioanișului țidilobda, dat-o usupașul da dat-o berzenșul șoris, găța canhet kilebis vașlis ce mugda, im denger utharit, im denger gauhimet, im denger kacrat gauabtchilet, rom. Argamova, esak vede, Republica Lebis, Ertianova, ikneba daculi, sul bolo momenti, i horo desac, orijata, stepsmeclis, Ivniši, Ivanišvilma, dato usupašviše stava za partij iz datoleba, da, es, uhamsi šetava zeba iho. Politicurat uhamsi șetava zeba iho, da mi arav cu evida arvi hmarim terminevs, ramdenat kacuri da se șemdec, es araris politicuri terminev. Magram, es iho, politicurat uhamsi șetava zeba, roca ozda huticelia, Respublicur Partia Șia, da to usupașvili, da ma se ubnebian, tanam de bobis gamo, șen, modi datove șeni partia, de ihavi cevi, činovniki numeri ertiu. Manța Agorzola, Republica Leptan, în tot avisul Adamiane Bisertoba, Republicuri Partia, Republicuri Partia, Arari Saravis, care pleșe în domi, Verceti Heli Supleba, Vergahta, Cueni Patroni, Verceti Heli Supali, Vergahta, Cueni Vicit Parteni Oroba. Bagram, Cueni Aravitant Patronobas, Arceti Patroni, Patronobis Mosurni, Aravitanet, Hvela Gavistumret, politicuri asparate. Cueni Marschis Gamostile Barabas, Cueni Gabrundet, Cueni Cehveda. Este scoba, tumca, kit, ce biti smidarom, dau su axadak, zamadlobarom, am informația sa, haču, eneterši, ce biti, vineidan, me arsmeni, ako sem tu, ce este detaluri, informația, amurtier, tobe, bișe sa, ce biti, a jakue minda, isis davazus tot rad, ukoe wikit, ce misi, ga premiere, bișe sa, ce biti, radrosiko, profesorul Trav, formalize, bișe sa, ce biti, inițireba, samosuli, Republica Tamfridan, da, aseve, iho tu arab, iroba, imișe sa, ce biti, rom, tu en, Arga sa jarobdit, imas rasat ahlak buikwabit. Ratom tkwa dresman, rom tuki amit stilob susupașul ihme bismopovebas, rom șida informația gamoitana, mașin isini anut kwen Republica Lebi sabolod ganul debian. Ahlak kwen imaze metzkwabit, vidre usupașul ihmukwa. Și se va misa ganul lebis candidate bi, brzandebit Ivanișvili sheduit. Ganul lebis candidate chiar, ganul lebuli șans. Sakutari partiis, paktobrivi, datur samsakur sucevs, kartuli ocnebis im narčenevs, šedareba araris, koalicija kartul ocnebastan, ravici Gobehore, soplis agitatorat ikca Ivanišvili, da kartuli ocnebistvis, aramgonia sasargeblo ikos, i kacari Šerčenlič, kujani halkida, zalian kargat hdebienom, Ivanišvilis mier, koveli šeteva Respublikur partijaze, sicrui stiraži rebit, Respublikur partijistvis, ari sasargeblo, da kartuli ocnebistvis, ari sazian. Ehla mi ubrundet im šekvedas. Schrameti Ianuș mere, teli tvei picra, Ivanișul, na, ce practicul la tu cu evihavit, ertmai ca gan, dașo rebis regim și, da, o zdor, teber vols, ma, me da dato usupașus, dilit adre, ce mă octavaza, me mit haru armeș cu buehlao, argira munda ce mă octavazo, da, mă marta și pasit cu tase. Republicul partias, octavazot, premier ministru spos, dato usupașulistus. Ეს რამდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა ეს საუბრები. Შეხვედრა იყო რამდენიმე სხვადასხვა ფორმატში რესპუბლიკელების ხელმძღვანელებთან. Იყო დათო უსუფაშვილი და მე, ხათუნა სამნიძე, დათო უსუფაშვილი და მე. Ყველაზე უფრო თევადი შეხვედრა იყო რესპუბლიკური პარტიის 4 თავმჯდომარესთან. Დათო უსუფაშვილთან, ივლიანე ხაინდრავასთან, ჩემთან და ხათუნა სამნიძესთან. Ივლიანე ხაინდრავა ეუბნებოდა Bizina Ioanișvili, escădă de oriată scutmet din gaza pulze, aprilie, rom, da, brundi premierii spozeau, ce în hovel tu s-a îmbobdit, rom, isma adreva ca vida, premier obidan, da, mi-au reversiat coldaciuen, rom, iz da, brunde buliho, polit sabcioși, rata, formalize buliho, piliho, misi, hopna, heli suplebaș, ce în mas vei obnebodit, rom, rati, argamogdis, heli suplebidan, sasula, amito, mihavi, heli suplebaș, opit sevlat. An premierat, an polițapcios, hemzvanelat.
იმ შემთხვევაში თუ ბიძინა ივანიშვილი პოლიცაბჭოს ხელმძღვანელად დაბრუნდებოდა, ჩვენ განვიხილავდით დათო უსუფაშვილის პრემიერობის შესაძლებლობას ქართული ოცნების და რესპუბლიკური პარტიის ბაზაზე, ასევე კოალიციის სხვა სუბიექტებთან, უფრო მომცრო სუბიექტებთან თანამშრომლობის ფორმატის გაღრმავებით და შენარჩუნებით ახალი კონფიგურაციის ევროპული კოალიციის ჩამოყალიბებას. ბიძინა ივანიშვილი რაკი არ დათანხმდა პოლიტსაბჭოში შემოსვლას, ამიტომ ჩვენც არ დავთანხმდით დათო უსუფაშვილის პრემიერობას ისეთ ვითარებაში, სადაც არაფორმალურ მმართველად ისევ აპირებდა დარჩენას ბიძინა ივანიშვილი. მაშინ ეცხლებოდა 2015 წლის აი 22 თებერვლიდან აპრილის ბოლომდე. ჩვენი მხრიდან იყო შეთავაზებული გიორგი კვირიკაშვილის კანდიდატურა. ჩვენ ორი კანდიდატურა შევთავაზეთ მას მისივე წრიდან, მისივე პოლიტიკური სივრციდან. ეხლა მეორე კანდიდატურის გვარს ამჟამად არ დავასახელებ, თვითონ თუ უნდა დაასახელოს. ერთ-ერთი კანდიდატურა და უფრო პრიორიტეტულიც იყო გიორგი კვირიკაშვილის კანდიდატურა. აბა ერთი კითხეთ გიორგი კვირიკაშვილს, არც მასმენია არაფერი დათო უსუფაშვილისთვის პრემიერობის შეთავაზების თაობაზე? აბა კითხეთ გიგლა აგულაშვილს, ეხლა ხო ქართული ოცნების წრეშია, მათი მინისტრია, ივანიშვილის მინისტრია. აბა გიგლას კითხეთ, მას არ მიუღია მონაწილეობა რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელობაში, სამდივნო შემადგენლობაში, უამრავ სხვადასხვა ფორმატში, ხუთკაცში, შვიდკაცში, 12კაცში თუ 25კაციან ეროვნულ კომიტეტში, დათო უსუფაშვილის თვის შეთავაზებული პრემიერ-მინისტრობის საკითხის განხილვაში, რა პირობებში შეიძლებოდა დავთანხმებულიყავით და რა პირობებში არა. როდესაც ასეთ ვითარებაზე არის ლაპარაკი, რატომ თქვის ეხლა ბიძინა ივანიშვილი? თითქოს ამას რაღაცა ახსნა ხო უნდა ქონდეს. მე თქვენს ეთერში რამდენიმე დღის წინ ინგა გრიგოლიას კითხვაზე, რომ შევარდაძეს უფრო გაგონებს თუ აბაშიძესო, მე ვთქვი, რომ ბოლო ხანებში, როცა ვლაპარაკობდი, რომ ტრის ხაზს ქმნიან ერთმანეთისაგან სააკაშვილი თავისი ნაციონალური მოძრაობით და ივანიშვილი თავისი ქართული ოცნებით, რომ ეს ორი ლიდერი უკვე გახუნებული ლიდერებია, მათ შორის ბრძოლა იყო უკვე 2012 წელს და 1 ოქტომბერს ის დამთავრდა ივანიშვილის გამარჯვებით, ესენი მაგონებენ მეთქი 2003 წლის უკვე დასუსტებულ, გახუნებულ შევარდაძეს და აბაშიძეს თავისი პარტიებით ჰქონდა რომელს გაგონებთო. აი მაშინ პირველად მე ვთქვი, რომ ბოლო ხანებში მისი არაადეკვატური შეფასებები და ქმედებებით ივანიშვილი ერთგვარად ემსგავსება ასან აბაშიძეს. მე არ მაქვს ლოგიკური პასუხები კითხვაზე, ივანიშვილი საკუთარი პარტიის საზიანოთ ასეთ ძალიან მნიშვნელოვან სამსახურს მისდა უნებურად, რატომ უწევს რესპუბლიკურ პარტიას? ეს არის მისი ინტელექტუალური შეცდომა, პოლიტიკური კვალიფიციური ადამიანების საქმე. სამწუხაროდ ივანიშვილმა ჩათვალა, რომ მან პოლიტიკა ისე ისწავლა, ერთხელ პოლიტსაბჭოზე ბრძანა, მე ვარ ყველაზე მაგარი ანალიტიკოსიო, მან ჩათვალა, რომ ერთი ეს პოსტულატი, რომ ის გახდა ყალბი, ეს პოსტულატი, რომ ის გახდა ძალიან კვალიფიციური სტრატეგი და ეს არ დასტურდება. არც ექსპერტები შეიქმნა, ვერც ექსპერტებმა საზოგადოება შექმნეს. ასე რომ ძალიან ბევრი დრო, ენერგია და ფული გადაყარა უტოპიურ პროექტებში ბიძინა ივანიშვილმა. აბა სადაა GDS-ზე გაზდილი ექსპერტები და ექსპერტების მიერ გაზდილი საზოგადოება? ეს ხომ ივანიშვილის ტექსტებია საერთოდ? ჩვენ ბევრი დრო არ გჭირდება, ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო კითხვა, რომელიც დავსვი კონფიდენციალობასთან დაკავშირებით, ამ შეხვედრების, ამ მოლაპარაკებების იყო თუ არა შეთანხმება? არავითარი შეთანხმება ასეთი არ ყოფილა. ჯერ ერთი ჩვენი საუბრების გასაჯაროება დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა. 2016 წლის სექტემბერია. მე ვლაპარაკობ 2015 წლის იანვარზე, თებერვალზე, მარტზე, აპრილზე. საერთოდ ძალიან საინტერესოა ივანიშვილს ტყუილს მოკლეფეკია და ივანიშვილს ეს დაემართა დღეს, ძალიან ღიმილის მომგვრელი იყო. მან თქვა, რომ პრეზიდენტი რომ დაიცვესო უსუფაშვილმა და ბერძენიშვილმაო, აი მას მერეო, მე მათთან შევწყვიტე ურთიერთობაო. თინახი და შევი 2015 წლის მაისის დასაწყისში გიგლა აგულაშვილთან ერთად ჩვენი მოთხოვნით და შეთავაზებით
Ratom da inișa, tau dat suis ministrat. Tu șeți cmetil li conda, ce mentan urtierto ar conda, șeți cmetil. Zalian intensiuri urtierto vebi conda. Este o realoba. Ce e namit bednieri, ar vihavit, ce e nizule buli vihavit, Ioanișul tam conoda urtierto ba, mașinați, rodesați, aia se tu nici la loan, s-a githeb, s-a githeb, da, care bașuni, gadați cmetil lebers, da, s-a githeb, gadați cmetil lebers, mi s-a githeb, han cargi gadați cmetil lebers. Mi s-a gândit sudis, da s-a blocat, vihte voda, urtier, bizina Ivanișu. Ratom gabeda, odi ai hakit cum se vedau slab, s-a zogadu e bistuis, zalian martiva ta saxnes. Ratom miho, rom, Gheorghi, Kvirika Shulma, ga premier Ebidan, sul sota hanshi, tavat, gamuat schadam, taurobi, schdomaze, rom, or partiuli, strategiuli, șetanhmeba, daideba, cartul ocnebasa, da Republicul Partia Shorisu. Iho Shehvedra, Hatuna Samnitsa, dat-o uspașului, Tinahida Shelda, ne, Vihavit, premier, Mirika Shulta, Shehvedra, Zomel, Skartuli, Osnevis, Danu Sebuli, samo malo lideri Iho, Man, Taurobis Knomaze, Gamuatskada, Dilitrom, or partiuli, Shetankova, strategii, Utanam Čolobaze, Ikneba, Tkva imitom, Rom Aseti, Bolodini Konda, Basta, Esga, da Ibara, Memkui Dreobit, Ivani Šulizda, Republike Lebis, Utier Tobebidan. Ami smere, torpedi Reba Bohta, premieri Samgan Schadevis, Ivani Šuliz Hrida, da, misi partii sunt funcționare Rebis Hrida, Rom Lebis Sehla, Veseliatu, Volski, Ragacev, Slapara Kober, Sarmot Genara, cam procesevši, Čartuli Arkonda, Arikmen, Medgev, Spi, Volski, Telefonicki Arkonda, Ivani Šuliz, Čem Koda. Aseti Vitare Baiko, Amitom, am vitare biași, Čven, Republike Lebi, Mimartav, Čven samom Čevs, Čven, Rogoci Ivanișul Matkva, Vikce Odit, Koalicija Kartul Ocnebaši, Telrik Sakit Heptan, Mimartebaši, Rogoci opozicione Rebi, Čven Gavitanet, antidiscriminaciul Kanuni, Čven Gavitanet, Veo Republi, Mere Bizda Gamgeb Lebi, Stigda Pijaši Lebi, Tikva Dauzovam Kodeksi, Račev Dzeli, Tim Deni, Čven Gavitanet, Amitom, Agaravart Ivanișul Tam, Radda Gunișna Ivanișulma, Vart Ovart, Republica Leviort, Epsinom Redgamudiort, da mă găsit hva. Argi, ce e nici când am cauțit gaiti și băsul ăsta ce mi-a dat un kit cu izdasma, mă vastro, tu când dresc cu itrom, pirul și mtru a condat dresc roța Ivanișul da ureche, ta man argi pasuhat. Mi-a dat mi-a dat cum argat mă gire ca tu can. Ar arda urecaus? Dar omul pasuha. Mă mă țodet, trace pe telefon. Ras, ras. Tu vă afli, am de nimic să uite, mi-a hla da ureca almastan. E batonul. Pirul și am făcut zalea nișu i-a tăt vrecau de Ioan Ișul Tan, s-a mătut pe și Erdhel. Ucă n-a scânăl i zari ce vgan Ioan Ișul Tan, i-o gogi topadzem rom și mogvitia, da mere procuror ma sakme rom aghzra hidașev. Tima hidașev. Gipa suhat mașin badon da. Mașin me da ureke. Diak mașin me mi pasuha. Mașin me da ureke, mașin me mi pasuha. Da, sakme odum kacrat uthari mas. Rom rari se procurori Hidașeli Sinahdek, Gogi Topadze, Čekvetem Sasulevs, Rahteba Metki, Movik Itche, Anu Daureke, Ivan Išvils, Rogorc, Sava Raudo, Šemkvec, Ajam, Kmede Bebis. Kargit, Bado Davis, Vidre Kavčiri, Gavut Gleba, Modi, Gra, Inicijativac, Dasu, Ag. Eskoj Laperi, Mogor Gleba, da, Moce Srik Deba, da, se Šemdek. Davrek, od Ivan Išvil, ta nerta, tu še idzle, bez sa intereso ikneba, čo ni auditori istus. Moment si telefonu. Ехла верцуј да мелодет. И вато, но ме аудиторија ше вахсе не пром дрес да вид брзени шуле. Сол рамдени ме цами ми. Пирвели шем тхова, роца мас бидина Јовани шуле. Кој кот рако таба? Бидина Јовани шуле суре кауда, да ман арупа сува. Ано ме мапс бис телефони, волски саркон да кај хан, закларвици ако сувара. Телефонис номерис гаса джерој ба сарктот, буне бривија, арик не бе са стурвели. Ара, ра, тхванда, буне бривија, ра. Тхоп, холот, патара експериментис чатаре бас. Ту упа сухепс, Давид Бидзинов, опили премьер-министри, да коалицијс лидери, Бидзина Иван Ишвили. Рогор кав чатар или батону Давид телефонши, Бидзина Иван Ишвили. Ез гид храт? Дех. Пи, церија мокалакет. Practicul a tarat să vă șanse, romane hle s-a ricodes, romema s-a urecat.
იმიტომ რომ ჯერერთი ჩემს მომეს ის ყოველთვის პასუხობს, პასუხობდა დღემდე. Და მერე კიდე ამდენი ხანი ამაზე ვლაპარაკობთ, ვრეკავთ და ვინმე სასწრაფოდ გადასცემდა მას, რომ ურეკავ. Მას არა აქვს საპასუხო ჩემთან. Მან დღეს ტყუილების კორიანტელი აკადრა ქართველ ხალხს. Mă mgoni cartelii, halki, sakadris pasul, gasebs, amarcevnic. Tore, 1 octombrie, suiz, madloba, da, amași, amași, ce-i poziția, arvit sulit. Mașini cargi, cu. E madloba. Rauk, ar pasul, cum sunt agam. Drua, mă gătura, vadon, da. Mokalake, ar pasul, cum. Mokalakes, mokalakes, agaros, aubris. Ეშინია როგორ ჩანს. Კარგი, დავით ბერძენიშვილი იყო ბათუმიდან პირდაპირ ეთერში, უსუფაშვილი რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი, მაჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში სიის ნომერი პირველი ამ პოლიტიკური გაერთიანებიდან. Მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის, ჩვენ ბუნებრივია ღიასტოვებთ ეთერს თავად იმ ადამიანისთვის, იმ მოქალაქისთვის, ყოფილი პრემიერისთვის, ბიძინა ივანიშვილისთვის, რომელზეც ამდენი საუბარი იყო გასული დაახლოებით 20-25 წუთის განმავლობაში. Მე მას შევთავაზე ბოლო ჩვენ შეხვედრის დროს. Ეთერი ამ ეთერში ტევე პირველში ახლად გახსნილ პატარა ტელეკომპანიაში და იმედი მაქვს რომ ეს მოწვევა ოდესმე ძალაში იქნება მით უმეტეს აი ამ ფონზე როდესაც ერთმა მხარემ ჩემს ეთერში მეორე მხარეზე ამდენი საინტერესო რამ თქვა. Ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ პაატა ბურჭულაძისა და ნიკა გვარამიას სატელეფონო საუბრის თემა იქნება ჩვენი გადაცემის შეკითხვების მთავარი ასე ვთქვათ ეპიცენტრი. Opozițiuri partii, liderisa, da, ertertii telecompanii, schelmzvanelis, parulis, satelefonul, ceanățării, sacnea trulia. Pe cât vorbim, care e vizuit cer Ardausan. Arăi, Sardau, Regi, arăi, ne-ar de interese, bula, gardă jurnaliste, bisa. Sadi, arăi, ne-ar de muzie, bază, sau vari, arăi, se rog, sunt eu, sau vista, sau vaga muzie. Naționalul muzeu, bază, conda, gatva, ceai leba, kidea verti, șete, vaga, ne-a forțelul, sahen, se costă ruptura. Nici n-a stuara, Ivan Ciulis, drama de eleganță, ha de ba, anunț. Rom, doamna și-a vis, povna, gartul de ba. Მოგვარულებსაც აი ყველა სასკვეგნებსაც კი შეუძლიათ მოისმინონ და ეს არ არის ეს დიდი ეჭვები არის რომ მასვე მანვე გაავრცელა ეს პრინციპში და მას შეეძლო ყველაზე იოლად საკუთარი ჩანასაუბრების გავრცელება ხელისუფლება დგას ამ ყველაფრის უკან რატომ ფიქრობს ადრესატი რომ ეს ხელისუფლების ნახელავია გამოქვეყნებული ეს ყველაფერი იქნა მყისიერად რეპორტიორის მიერ რომელიც არის სახელისუფლებო მედია ამჯერად უკვე მეორე სახელმწიფო მედია ტელეკომპანია იმედი ავრცელებს სულ ჩანაწერს ჩემი და პაატა ბურჭულაძის ფარული მიყურადების. გვიანში დღეს ერთმანეთის პირისპირ ქართული ოცნება და ბურჭულაძის სახელმწიფო ხალხისთვის.